მოგესალმებით, მე ვარ შოთა პაპავა და დღეს ვესაუბრები სამართლის თეორიის მკვლევარს, დოქტორ კოტე ერისთავს. Სალამი კოტე. სალამი. კოტე, დღეს ვსაუბრობ თემაზე, სოციალური უფლებების თემაზე ზოგადად და ამიტომ მინდოდა დაწყება საუბრის მოკლე მიმოხილვით სოციალური უფლებების. იმიტომ რომ რა ვიცი, მე უშუალოდ ამ სფეროს მკვლევარ მე თვითონ არა ვარ, მაგრამ მე ასეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ დღევანდელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თუ თეორიული დაპირისპირებები, როდესაც საუბარია უფლებებზე ზოგადად და სოციალურ უფლებებზე, არის ამ კონცეფტის გაფართოვების, ანუ უფლებების კონცეფტის გაფართოვების და მისი რაღაც ძალიან სტანდარტულად და უფრო კლასიკურად გაგების მომხრეებს შორის. ანუ ისინი, ვისაც სურთ უფლებების კონცეფტის გაფართოვება, რომ უფლების თვითონ კონცეფტი მოიცვას უფრო მეტი სფერო, ხო, ადამიანის ცხოვრების, და ისინი, რომელიც იძახიან, რომ უფლებები ეს არის, რეალურად ძალიან ცოტა უფლება არსებობს, ხო? და რაღაც მიაყარო ამას კიდე რაღაც შრომის თუ მინიმალური შემოსავლის თუ რაღაცების უფლება, ეს შეცდომა და ეს არის ძირითადი დაპირისპირება. სანამ თქვა თანამედროვე გამოხატულებაზე გადავალთ ამ დაპირისპირების, არ ვიცი პირველ რიგში დამეთანხმები თუ არა ასეთ კატეგორიზაციაში ორი მხარის, მაგრამ მინდოდა რომ ისტორიაზე გვეთქვა ორი სიტყვა ზოგადად სოციალური უფლებების. აი, შე რო დაიწყო ათვლა თქვა, როდიდან იწყება არა უფლებების ისტორიის, არამედ უშუალოდ სოციალური უფლებების ისტორია. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ანუ ეს რომ განვასხვაოთ, რასაც შენ გულისხმობ ამ ინდივიდუალურ უფლებებში, ხო? ინდივიდუალური უფლება, ეს კლასიკური ლიბერალური უფლებები, რომელსაც ძველ უფლებებს თუ პირველი თაობის უფლებებს უწოდებენ, და სოციალური უფლებები, ანუ ძალიან მოკლედ რო გითხრათ, მოკლედ სადაც რაღაც მე-17 საუკუნეში ეს პირველი ჩანასახოვანი ფორმით ეს თანამედროვე გაგებით უფლება იბადება დასავლურ აზროვნებაში, ხო, ტომას ჰობსთან, მე ლოკი რუსო, მე-18 საუკუნეში, და პოლიტიკური აღიარება ხდება მოკლედ ინდივიდუალური უფლებების მე-18 საუკუნის ბოლოს საფრანგეთის და ამერიკის რევოლუციებით, ხო? და ნუ მე-19 საუკუნეში ინდივიდუალური უფლებები ეხმარება ინდუსტრიული კაპიტალიზმის კაპიტალიზმს, ხო, საბაზრო ეკონომიკას, ეს თავისუფლება, ფორმალური და ფორმალური თანასწორობა და საკუთრების უფლება განსაკუთრებით არის აუცილებელი ამ საქონლის ცირკულაციისთვის, და ამავე დროს მე-19 საუკუნეში იწყება კრიტიკა ამ ინდივიდუალური უფლებების, ხო? ეს არის ერთი სხვი მარქსი, სოციალისტები, რომლებიც საუბრობენ, აკრიტიკებენ ინდივიდუალურ უფლებებს, ამ კრიტიკაში იკვეთება უკვე ის იდეები, რომელზეც შემდგომ უკვე სოციალური უფლებები ფუძნდება. ეს კრიტიკა არის ბევრი მიმართულებით, მაგრამ ეს ორი მიმართულებით, რომელიც საბოლოო ჯამში ჰქონდა ეს კონტრიბუცია სწორედ ამ სოციალური უფლებების მიმართულებით, ეს არის ერთი კითხვა, ისმება, ვინ არის ადამიანი ადამიანის უფლებებში, ხო? არის თუ არა ეს მხოლოდ თეთრკანიანი საკუთრების მფლობელი მამაკაცი, თუ მათ შორის ქალი, მათ შორის მონა და შავკანიანი მონა ქალი, ასე ვთქვათ. ხო, და მეორე მიმართულება ეს არის ეს იდეა, რომ ინდივიდუალური უფლებები უზრუნველყოფენ მხოლოდ ფორმალურ თავისუფლებას, ფორმალურ თანასწორობას და არა მატერიალურ, რეალურ თანასწორობას, რომელიც იმალება ამ ინდივიდუალურ უფლებებზე აგებული სამართლებრივი სისტემის პირობებში, ხო? იმალება ეს უთანასწორობა და ეს ალასტების ჩაგვრა, რომელიც არსებობს მარქსისტული პერსპექტივიდან. ანუ ერთია, რომ უფლება უზრუნველყოთ კანონმდებლობის დონეზე, როდესაც ის თქვათ შავი თეთრად გარანტირებულია ფურცელზე, და მეორეა, რომ რამდენად განხორციელებადია ეს თანასწორობა პირობებში, როდესაც უთანასწორობა არის რეალ მაგალითად, ძალიან მარტივი მაგალითი, ხშირად სიტყვის თავისუფლება, რა არის იმაქნის სიტყვის თავისუფლება, თუ არა გას მაგალითი განათლება, რომ რაღაცა თქვა, ხო? ანუ ამ დაგვარი, ასე ვთქვათ, რეალური განხორციელება ინდივიდუალური უფლებების შეუძლებელია იმ პირობებში, არასრულყოფილია ეს თავისუფლება გაგებული ფორმალურად, ხო, როგორც კანონის წინაშე ყოველას თავისუფლება, კანონის წინაშე ყოველას თანასწორობა. მე-19 საუკუნეში მოკლედ ამ სოციალური მოძრაობების თუ ამ თავიდან ესეთი არამობილიზებული პროლეტარიატის მობილიზების და რაღაც გაერთიანებების შედეგად ხდება მოკლედ ლობირება ამ სოციალური უფლებების და
რაღაცა მიღწევა ამ ხრივ არის, მაგრამ რამდენად ეს მიღწევა არის თავად პროლეტარიატის სოციალური უფლებები თუ ეს იყო რაღაც პასუხი ძალაუფლების იმ რაღაც სოციალურ დესტაბილიზაციაზე თუ იმ დაშოშმინების მცდელობა რაღაც მობილიზებული შრომელების ეს სხვა საკითხია. მოკლედ ეს რაღაცა ძირითადი ეტაპები რო გამოვყოთ ესე სოციოპოლიტიკური განაცხადებისთანაც გამოვედეთ ნეონა. ხო, ანუ და მე-20 საუკუნეში უკვე მეორე მსოფლიო ომის შემდგომ კეთილდღეობის სახელმწიფოს ფორმირება და პარალელურად ეს უნივერსალური დეკლარაცია, სადაც გაიწერა ორივე უფლება, სოციალური უფლებაც და ინდივიდუალური უფლებაც. აქ რაღაც ესე ტრადიციული გაგება ისეთი არის, რომ ამერიკა და დასავლეთი და დასავლეთის სატელიტები ასე ვთქვათ, ლობირებდნენ ინდივიდუალურ უფლებებს და საბჭოთა კავშირი ლობირებდა სოციალურ უფლებებს, რაც სინამდვილეში არ შეესაბამება ალბათ რეალობას, იმიტომ რომ ერთის მხრივ ისტორიული დოკუმენტებიდან ზარიყვევა და დასავლეთის ასე ვთქვათ, დასავლეთს არ ქონდანანაირ ესეთი ღირებულებითი პრეტენზია, ასე ვთქვათ, სოციალურ უფლებებთან, გარდა ამისა, თავად როგორც გითხარით, კონსოლიდირება ხდება კეთილდღეობის სახელმწიფოსი, რომელიც დაფუძნებულია ამ სოციალური უფლებების იდეაზე და ვერ ექნებოდა შესაძლებლობს დასავლეთში ხდება, ხო, ეს ახალი სახელმწიფოს ახალი ფორმის ფორმირება, რომელიც არის კეთილდღეობის სახელმწიფო და მოკლედ ამ დეკლარაციაში იწერება ორივე ტიპის უფლება, მაგრამ იწერება ასევე რაღაც ტიპის იერარქია. ხო, ეს იერარქია არის უფრო ტექნიკური, ვითომ და არა იდეოლოგიური, ანუ არა ღირებულებითი იერარქია, არამედ უფრო ტექნიკური იერარქია. რაც გვამოსავს იმაში, რომ თუ ინდივიდუალური უფლებების რეალიზება არის უპირობო და პირდაპირი ვალდებულება სახელმწიფოსი, სოციალური უფლებებთან მიმართებაში ეს არის რაღაცა პირობა, ამისო თუ იმის და მიხედვით რა ეკონომიკური ორგანიზაცია თუ რესურსების თვალსაზრისით ამდენად ძლავრია სახელმწიფო, იმის და მიხედვით მოეთხოვება მას სოციალური უფლებების დაცვა, ასე ვთქვათ. ხო? ანუ საფუძველშივე დევს უკვე იმ არგუმენტის შესაძლებლობა, რომ ეხლა ამის დრო არ არის. მაგალითად, დღეს რაც ყველაზე ხშირად გვესმის, სოციალური უფლებების საპირისპიროდ არის, რომ გამომდინარე ქვეყნის ეკონომიკური სიღარიბიდან ეხლა ამის დრო არ არის. ეს უკვე ეს არ ვიცოდი სხვათა შორის, რომ უკვე საფუძველშივე იმ დეკლარაციაში ზდევს და იმ დეკლარაციიდან ორ პაქტად დაიწყო, დაიყო შემდეგ უკვე ეს ადამიანის უფლებების დეკლარაცია, ერთი პაქტი ინდივიდუალური უფლებები, მეორე სოციალური უფლებები და ეს ორ პაქტად გაყოფა სწორედ აი აღსრულების მექანიზმთან დაკავშირებული იყო და იმას დაკავშირებული, რომ სახელმწიფოს ევალება, ასე ვთქვათ, პროგრესული რეალიზება სოციალური უფლებების, მაშინ როდესაც მყისიერი ვალდებულება აქვს ინდივიდუალური უფლებების რეალიზების. ხო, ეს პროგრესული ვალდებულება შესაძლოა დიდ სივრცეს აძლევს სახელმწიფოს ლავირებისთვის და შემდეგ უკვე იქნება ათასი რაღაცა გამართლება ამის, თუ რატომ არის ესე და სანამდვილეში შეხვდეთ დღეს, მე მგონი ამის დრო ეხა აღარა გვაქვს, რეალურად ეს განსხვავება ხელოვნურია და სოციალური უფლებების ისეთივე ფასიანია, ინდივიდუალური უფლებების ისეთივე ფასიანია, როგორც სოციალური უფლებები და ასე შემდეგ. და დღეს გვაქვს რაღაცა განსხვავებული სიტუაცია, როდესაც რაღაცა თვისობრივად ახალი სახელმწიფო იქნება, ხო, ეს უწოდებენ ნეოლიბერალურ სახელმწიფოს, რომელიც უპირისპირდება ამ დასავლურ კეთილდღეობის სახელმწიფოს და უპირისპირდება ამ სოციალური უფლებების на идеяс. ხო, მაშინ რომ მიყვეთ სანამ სხვა შეკითხვა მქონდა მომზადებული, მაგრამ რომ მიყვეთ ამ იდეას, რომ თუ ეს ასე ვთქვათ დეკლარაციაში უკვე მოცემულობა არსებობს, რომ არის ესეთი იერარქიულობა, რომელიც განსაზღვრავს სოციალურ უფლებებს როგორც პირობით და ინდივიდუალურს როგორც უპირობოს, ინდივიდუალურ უფლებას როგორც უპირობოს, მაშინ რა არგუმენტი არსებობს იმისთვის, რომ უარყო ეხლა ამის დრო არ არის ლოგიკა და თქვა, რომ არა, სოციალური უფლება თანასწორია და ისეთივე უპირობოა როგორც ინდივიდუალური. რეალურად, რა ვიცი, თანავე დროვე გარკვეულწილად მემარცხენე, მაგრამ ჩემი აზრით არა მხოლოდ, პოზიცია ხო ასეთია, რომ სოციალური უფლების დრო ყოველთვის არის. ხო, და სწორედ ის ლოგიკაა მანკიერი, რომ თან მიმდევრული განვითარებიდან გამომდინარე, როდესაც მოვიცლით, მაგრამ რეალურად ეს როდესაც როგორც ნათელი მომავალი არასდროს არ მოდის, იმიტომ რომ განვითარებას არასდროს არ აქვს დასასრული ქვეყნისა, ხო? რა ლოგიკით უპირისპირდებით ჩვენ ამ არგუმენტს, რომ
ამერარქიულობას რითი დაუპირისპირდებოდი? Ანუ იერარქიულობა შეიძლება დაუპირისპირდეს ძალიან ბევრი, ესე თქვა, თეორიით, იქნება ეს რაღაცა მტკიცება იმისთვის, იმისა თუ რამ როგორი მნიშვნელოვანია სოციალური უფლებები დემოკრატიისთვის, თუ როგორი მნიშვნელოვანია სოციალური უფლებები მათ შორის ინდივიდუალური უფლებების რეალიზებისთვის, ხო, რომ ის განუყოფელი უფლებებია და შემდეგ ბევრი მიმართულება შეიძლება იმის მტკიცება თუ რატომ არის სოციალური უფლებები მნიშვნელოვანი, ხო, მაგრამ აქ უფრო პრობლემა არის არა ესე თქვა იმის მტკიცება როგორი მნიშვნელოვანი არის სოციალური უფლებები, ხო, არამედ ის რაღაცა უკვე არსებული, ჩამოყალიბებული, მაგრამ სინამდვილეში ხელოვნურად შექმნილი რაღაც ვითომ წინაღობები აღსრულებასთან დაკავშირებით. ესე ერთის მხრივ არის საუბარი იმაზე, რომ სოციალური უფლება არის ფასიანი, ეს უკვე ახსენე, ხო? მაშინ როცა ინდივიდუალური უფლება უფასოა, ხო? ამასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან ცხადი პასუხი, რომ ყველა უფლება ფასიანია, მათ შორის ესეთი უფლება, როგორც არის სასამართლო, სამართლიანი სასამართლო, სჭირდება ძალიან ბევრი რესურსი, რომ იარსებოს, მათ შორის ისეთი უფლებაც, როგორც არის წამებისგან თავისუფლება, თვითონ რა არის, ხო? სახელმწიფო უბრალოდ არ უნდა გაწამოს იმისთვის, რომ სახელმწიფო ეს ვალდებულება შეასრულოს, ამისთვის სჭირდება სერიოზული ტრენინგი, ასე ვთქვათ, პოლიციის, იმისთვის, რომ პოლიციელმა არ აწამოს. ხო, ყველაფერს ამ ყველა ინდივიდუალურ უფლებას ასე ვთქვათ, სახსრები სჭირდება. გარდა ამისა, ნუ ამას მოყვება ხოლმე კიდე ის, რომ აღსრულება არის შეუძლებელი, ასე ვთქვათ, ინდივიდუალური უფლება სასამართლოში, ასე ვთქვათ, შეუძლებელია მოსამართლემ განსაჯოს, ესეც на этот мимочнеро არის სწორი, არის სწორი, არის ასე თქვა შეიძლება შეცმერდებას, იმიტომ რომ ხდება ამის აღსრულება სასამართლოს მეშვეობითაც და დიდი დიწილად ის ფაქტი, რომ სასამართლოს არ შეუმუშავებია შესაბამისი რაღაცა ინსტრუმენტები სოციალური უფლების განშისთვის, ეს თავისთავად მიზეზია იმ რაღაცა უკვე იდეოლოგიური მიკერძოებულობისა ინდივიდუალური უფლების მიმართ და არასდროს არ ყოფილა მოკლედ არ გქონია დრო სასამართლოს განევითარებინოს ეს პრაქტიკა, ხო? და თუ ამბობენ, რომ სასამართლო ვერ ჩაერევა ამ რესურსების ისეთ რთულ საკითხებში, როგორც რესურსების მართვა, ხო, გადანაწილება და ბიუჯეტის დაგეგმა, და ამიტომ უნდა მივანდოთ სოციალური უფლებები ფასიანი, ეს იგივე ლოგიკაა, ხო, ფასიანი სოციალური უფლებები უნდა მივანდოთ ეს აღმასრულებელ ხელისუფლებას, თუ სასამართლოს შეუძლია მოუწოდოს და მოთხოვოს სახელმწიფოს დაიცვას რაღაცა შეკრების თავისუფლება, ხო, წარმოიდგინეთ 17 მაისს, მაგალითად, რამხელა რესურსი ჭირდება სახელმწიფოს, რომ მობილიზება გააკეთოს პოლიციის და დაიცვას რამდენიმე მომიტინგი, ხო? ანუ ყველა, ანუ შესაბამისად, თუ ამის მოთხოვნის უფლება აქვს სასამართლოს, რატომ არა სოციალური უფლებები? თორე იმ ხრივ იმ გაგებით სოციალური უფლებები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ამასთან დაკავშირებით არსებობს უამრავი არგუმენტი და ამაზე მოიდა ვარ. მაშინ უფრო ზოგად შეკითხვაზე რომ გადავიდე, ასე ანუ ჩემთვის საინტერესო იქნებოდა იმის განხილვა, თქვათ რაღაც ფეოდალურ საზოგადოებაში თქვათ სოციალური უფლება საერთოდ რამდენად რელევანტურია ეს ტერმინი ფეოდალურ საზოგადოებაში თალკესენ, მაგრამ კაპიტალისტურ საზოგადოებაში უშუალოდ რა ფუნქციას ემსახურება სოციალური უფლების იდეა? რისგან ინაკულაცია, რის წინააღმდეგა არის სოციალური უფლება? ხო, ეგ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი, ძალიან კომპლექსური საკითხი. ანუ ისევ მარქსით რო დავიწყო, რა მარქსს რა პრობლემა აქვს ინდივიდუალურ უფლებებთან, ხო? ინდივიდუალურ უფლებებთან მისი კრიტიკა არის ის, რომ ინდივიდუალურ უფლებები, საკუთრების უფლება აბუნებრივებს რაღაცა ისეთ საჭიროებას ადამიანის, რომელიც არის გამოწვეული რაღაც ისტორიულად განპირობებული სოციალური ურთიერთობებით. მაგალითად, მე ჩემი, ხო, იმ რატო აბუნებრივებს, იმიტომ რომ ეს აბუნებითი უფლებაა, ხო, ტრადიციულად ისე გაგებული, ეს და დაკავშირებული რაღაც ადამიანისთვის ბუნებრივი თვისებებთან. ხო, ანუ ადამიანის ბუნებრივი თვისება იზრუნოს იმაზე, რომ გამდიდრდეს, ჩაერთოს კონკურენციაში და მოიხვეჭოს ეს სიმდიდრე. ხო, ეს არის აი ეს ფორმაცია და ეს აუცილებლობა საკუთრების მათ შორის ჩვენ რეალობაში, ეს არის გაბუნებრივებული, ხო? ანუ იმიტომაც არის, რომ ამ ფილოსოფიურ ხაზს რომ მივყვეთ, საბოლოო ჯამში მიდიხარ იმაზე, თანხმობა თუ თანხმობაზე, თუ რა არის ადამიანის არსი, ხო, ესენციურად რა როგორია ადამიანი, მაგრამ ამას ახლა ნუ მივყვებით, მაგრამ რეალურად ხო, ლოგიკა ამომდინარეობს გარკვეული ხედვიდან იმის შესახებ, თუ რა არის ადამიანი. მე ვიტყოდი, რომ პირიქით ის მეორე მხარე გვიმტკიცებს, რომ ადამიანის არის ესეთი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ხომ არ არის ისტორიულად განპირობებული, მაგალითად. მე მაგას ვურეხობდი, რომ ის მხარის აპრიორი პოზიცია გარკვეული, ასე ვთქვათ, წარმოდგენა ადამიანის ბუნებაზე და ამის საპირისპიროა, რომ
ხო ანუ დეპოლიტიზირება ხდება ამ რაღაცა ისტორიულად განპირობებული სიტუაცია და მათ შორის სოციალური უფლების ანუ ყველაზე კარგად ჩანს ეს სოციალური უფლებასთან დაკავშირებითაც რომ მაგალითად რომ ავიღოთ ესეთი სოციალური უფლება როგორიც არის სამართლიანი ანაზღაურება ძალიან კარგია, მაგრამ თავისთავად ეს უფლება არის ამ უფლების საჭიროებას ქმნის უკვე რაღაცა არსებული ისტორიულად განპირობებული რაღაცა სისტემა, ხო? ანუ აღარ ვსვამთ კითხვას იმასთან დაკავშირებით, საერთოდ რა არის ეს ანაზღაურებაზე დაფუძნებული შრომა და ვაბუნებრივებთ, ხო? ამ სისტემას, რომელიც ასე ვთქვათ, ხელფასზე დაფუძნებულ შრომას, რა ერთ სიტყვით. ანუ და ამ ტიპის კრიტიკიდან გამომდინარე ანუ და შემდგომ უკვე რაღაც უფრო იხვეწებს მარქსისტულ ტრადიციაში სოციალური უფლებების კრიტიკა და კეთილდღეობის სახელმწიფოს კრიტიკა, ხო? ანუ რა როლს თამაშობს საბოლოო ჯამში სოციალური უფლება, ეს უფლება, რომელიც არის ყოველთვის პასუხი რაღაც ინდივიდუალური უფლებების შედეგად შექმნილ სიტუაციაზე, ხო? მათ შორის საკუთრების უფლების გამოწვეულ რაღაცა მოთხოვნილებებს და საჭიროებებს აკმაყოფილებს შემდგომ უკვე რაღაც პასუხად ეს რეაქციის რეჟიმში სოციალური უფლებები. ანუ ეს ერთ-ერთი თავარი, ესეთი რამდენ ბევრი აზრი არის დაკავშირებით, ხო, რა როლს თამაშობს კეთილდღეობის სახელმწიფო კაპიტალიზმის დასტაბილურებაში. ხო? და ნუ ის ფაქტი რომ რაღაცა სოფლის მეურნეობიდან ინდუსტრიაზე გადასვლა იქნება, ეს გლობალიზაცია იქნება, კაპიტალიზმის ციკლურობა, ხო, ან კრიზისი შიგადაშიგ და ტექნოლოგიური განვითარება ასე შემდეგ ასე შემდეგ. ეს აუცილებლობით ყოველთვის არ ითარგმნება მშრომელის და პროლეტარიატის ინტეგრაციაში შრომის ბაზარში, ხო, რაღაცა რჩება რაღაც ეტაპზე მშრომელი გარეთ საბაზრო ურთიერთობების, ხო? ანუ მე კიდევ უფრო რადიკალურად, შენ ახლა რეალურად ბერტბორ ბილათ და კორექტულად თქვი, მე უფრო რადიკალურად ვიტყოდი, რომ კაპიტალიზმი სოციალური უფლებების გარეშე, ამ ბალანსის გარეშე ყოველთვის იქნება ველური და მივა იმ ველურ მდგომარეობამდე, რასაც დღეს თქვა ქართულ კონტექსტში ვეძახით ველურ კაპიტალიზმს, რომელიც დასავლეთში დასავლურ კაპიტალიზმს რო უყურებთ, წარმოგვიდგება როგორც უფრო თქვა მობიერი ისტორია, ხო, რა ცივილური, არაველური ზუსტად და იმისკენ მივისწრაფით, მაგრამ იმისკენ მივისწრაფით ამ აბსოლუტური დერეგულაციის პოლიტიკით, აბსოლუტური ყველაფრის დაშვებულობით, ხო, მიშვებულობით, რომელშიც წარმოიქმნება ისეთი ველური კაპიტალიზმი, სადაც სოციალური უფლება აბსოლუტურად მოწყვეტილია და მერე კაპიტალიზმი ასევე იმავე ტოტს ხერხავს, რომელზეც თავად ზის. კი ბატონო, და ზუსტად მაგას ებმევა იმის მაგას. ანუ ზუსტად ეს კრიტიკა კეთილდღეობის სახელმწიფოსი არის ის, რომ ანუ როდესაც ხო რამდენიმე მიმართულებით მუშაობს მოხდა კეთილდღეობის სახელმწიფო იმისთვის, რომ რაღაცა ერთის მხრივ სოციალური სტაბილურობა შეინარჩუნოს, როდესაც ხდება ეს, ხო, გასვლა პროლეტარიატის დეპროლეტარიზაციას სხვადასხვა მიზეზების გამო, ასევე იმის რომ კლავწარმოება შეძლოს ამ პროლეტარიატის, ხო, რაღაცა გამოკვებოს რაღაცა თუ კაპიტალიზმი დრეკელია დესტრუქციისკენ ამ შრომ სამუშაო ძალის, ეს სამუშაო ძალის კლავწარმოება უზრუნველყოს და ასევე რაღაცა მოტივირება მუშების რაღაცა идеологиური მიმართულება, რომ ყველა ერთი ქვეყნის კეთილდღეობის სახელმწიფოს ახასიათებს, ხო, რაღაც ყველა ჩართული ვართ ამ ერთ საზოგადოებაში, თქვენ შემოიწანეთ წვლილი, ყველა ერთმანეთს ვეხმარებით და თქვენი წვლილის შეტანა ისში იგულისხმება სწორედ ამ საბაზრო ურთიერთობაში მონაწილეობის მიღება და სხვა არაფორმალური ესე ვთქვათ სივრცეები იხურება. და ამას დასაუბრობენ იმაზე, რომ იქიდან გამომდინარე თუ რა ეტაპზე არის კაპიტალიზმი, ამას სჭირდება მას დასტაბილურება, კრიზისი შევა თუ არა, ამის მიხედვით ძლიერდება და სუსტება კეთილდღეობის სახელმწიფო, ხო, დასავლეთში. მაგრამ დღეს გვაქვს თვისობრივად განსხვავებული სიტუაცია და იქნება ეს ახალი ტიპის სახელმწიფო, რომელიც არის ეს ნეოლიბერალური ტიპის სახელმწიფო. გლობალურ და ეროვნულ დონეზე, ხო? როდესაც საჭიროება, ანუ კაპიტალიზმის მობილობის, გლობალიზაციის პირობებში საჭიროება ნაკლები არის ამ ძიძა სახელმწიფოსი, რომელიც რეპროდუქციას მიცხელმისაწვდომი ერთ სიტყვით იაფი მუშახელი, ხო? და მეორეს მხრივ რაღაც ეს კონკრეტული ნეოლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ეს დერეგულაცია, დეკომოდიფიკაცია, კი არა, დეკომოდიფიკაცია და პრივატიზაცია და ასე შემდეგ, ეს იწვევს რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ
სერიოზულ სოციალურ თანასწორობას, იწვევს რაღაცა სოციალურ სტაბილურობას უქმნის პრობლემას და ნეოლიბერალური სახელმწიფო ხასიათდება შესაბამისად აი ამ რეპრესიული ნაწილით. რა რეპრესიული ნაწილის და რეპრესიული სახელმწიფოს რაღაც მონსტრად ქცევა სვადებნე თვალყურს. ანუ ეს არის რაღაცა თანამიმდევრული პარალელური პროცესი, ხო? ერთის მხრივ ეს არის რაღაცა ეკონომიკური პროექტი, მაგრამ ეს არის იდეოლოგია ნეოლიბერალიზმის, რომ ეს არის მხოლოდ ეკონომიკური პროექტი და ეს არის მცირე სახელმწიფოს იდეოლოგია, მაშინ როდესაც სინამდვილეში აი ეს ჩიკაგოს ბიჭების პროექტი, რომელიც ექსპერიმენტის სახით განხორციელდა ჩილეში, ხო, ეს ჩიკაგოს ბიჭა, რომელიც მე ექსპორტი მოხდა ყველგან, ხო, მეშვებული და იდეოლოგია სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს ამ თავისუფალი ბაზრის აპოლოგეტებია, ასე ვთქვათ, გსუგეუნებიან, რომ ეს მცირე სახელმწიფოა, ხო, მცირე სახელმწიფო ეკონომიკაში, მაგრამ ყოველთვის და აუცილებლობით, სტრუქტურული აუცილებლობით, ასე ვთქვათ, მოყვება ამ ჩიკაგოს ბიჭებს ყოველთვის აი ეს ნიუ-იორკის რუდი ჯულიანის ბიჭები, ხო, თავისი ნულოვანი ტოლერანტობით და ეს რეპრესიული აპარატით, ხო? და აი ნეოლიბერალურ სახელმწიფოებში, ასე ვთქვათ, იზრდება ეს პენიტენციარული სისტემა, იზრდება ეს საადამსჯელო სისტემა და ანაცვლებს მოკლედ ეს რეპრესიული სახელმწიფო ძიძა სახელმწიფოს. ანუ ვიღებთ რაღაცა ტიპის ესეთ მოსადისტო მამა სახელმწიფოს, რომელიც ჯის და დისციპლინირებას ახდენს სამუშაო ძალის, ხო? მაგრამ იზოლი ხო, ანუ არა მარტო რუდი ჯულიანის ბიჭებზე შეიძლება ვისაუბროთ, არამედ ჯულიანის უშუალო მაგალითზე ნიუ-იორკის გაწმენდის, ხო, რომელსაც დღეს ვხედავთ როგორც, ანუ 80-იანებში შფოთვა, რომელიც იყო ნიუ-იორკის კრიმინალიტეტთან მიბმული. სხვა შორის საქართველოს მაგალითსაც ძალიან გავს, ხო, ვითომ ერთი სხვა ნიუ-იორკი ხო აბსოლუტურად განსხვავებული მაგალითი არა და 80-იანებში მთავარი შფოთვა იყო ისეთი ნიუ-იორკთან დაკავშირებით, როგორც 90-იანებში იყო თბილისთან, ხო, ანუ აბსოლუტური თვითნებურება, ვერ შეუხვდი რაღაც ალეაში, იმიტომ რომ შეიძლება გაეკურდეთ, ძალიან საერთო სიტუაცია იყო და აი ამ განვითარების ლოგიკით მოსული ჯულიანი ამას წმინდავს აბსოლუტურად რეპრესიულად, აგრესიულად, ავტობუსებზე სვავენ მათხოვრებს და ისე უშვებენ ერთი ბილეთით ქალაქიდან სხვა შტატში, რომ ის უკან ვეღარ დაბრუნდეს. და ამის რეზულტატი რა არის? არა მოწესრიგებული, თქვათ, დალაგებული სივრცე, რომელიც ყველა ჩვენთვის უკეთესი იქნება. არამედ ეს ვაკუუმი, რომელიც გაჩნდა ამ ხალხის განდევნით, რომელიც არასასურველი იყო ქალაქში, კორპორატიული სივრცის შემოვარდნით. 80-იანი იდეალური რაღაც ფოკა ის იდეალური სივრცეში გამოხატული პოლიტიკა ჩემთვის Times Square-ი ნიუ-იორკში. ამ შემთხვევაში, სადაც 80-იანებში რო გასულიყავი, რა წავაწყდებოდი ესე პინჯაქს რო გიღებს და საათები უკიდია და ჩუმად უნდა რო მოყიდოს მოტარილის მოპარული საათი და დღეს წააწყდები McDonald's და Disney-ის და ხო, ანუ Webertel-ა კორპორატიულ სივრცეს და არც ერთია შემთხვევითი და არც მეორე. უბრალოდ ეს მაგალითი და ანუ და რას ემსახურება საბოლოო ჯამში, ანუ ეს რეპრატო იზრდება ეს რეპ და რა ფუნქციებს ასრულებს ეს რეპრესიული ნაწილი თ ფლანგი სახელმწიფოსი, ხო? რომელიც აუცილებლობით მოყვება ანუ ამ თავისუფალი ბაზრის თეოლოგიას, რომელსაც უკვე აღარ ჭირდება, ასე ვთქვათ, ძიძა სახელმწიფო. რატომ ერთის მხრივ ანუ ხდება რეპრესიული წესით ასეთი იზოლირება, პირდაპირ იზოლირება ამ ეკონომიკურად უსარგებლო თუ რაღაცა სახიფათო ელემენტების და უკვე ეს რეაბილიტაციის მომენტი, რომელიც იყო ხოლმე ციხის სისტემასთან დაკავშირებით. ხო, ეს რეაბილიტაციის მომენტი საკაშულის როსაც ხო მე რიტორიკის დონეზეც არ მახსოვს, რომ რაღაცა რეაბილიტაციის ეს სოციალიზაციის მომენტი ყოფილიყო. მე შეიძლება ეს კეთილდღეობის სახელმწიფოში ეს სოციალიზაცია, ხო, ციხესთან მიმართებაში ყოველთვის არის ეს სოციალიზაცია, ანუ იმ ვინც გადაუხვია ბაზარს, იმის დაბრუნება და დაბრუნება ისე ამ სააკაშვილით მინდა რომ დავამთავროთ და ამ სააკაშვილის რეჟიმის პერიოდით მინდა რომ დავამთავროთ, მაგრამ ეხლა მინდოდა ერთი ასე ვთქვათ ბომბის შემოგდება შენს არგუმენტში, რომელიც ისე ეშმაკის ადვოკატის პოზიციიდან მგონია, რომ ყველაზე დიდი კოზირია, რომელიც ხშირად გონიათ შენი პოზიციის კრიტიკოსებს, რომ უჭირავთ და ეს არის საბჭოთა კავშირი. და ისინი ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ საბჭოთა კავშირი ხო იყო ძიძა სახელმწიფო, საბჭოთა კავშირი ხო იყო სოციალურ უფლებებზე ორიენტირებული სახელმწიფო და საბჭოთა კავშირი იყო რეპრესიული
სახელმწიფო. Ანუ რეპრესიულობის დაბრალება ჩილეზე და ჩილეში გატარებულ ჩიკაგოს ბიჭების პოლიტიკა, ხო, არის შენს მიერ გარკვეული სიბრმავე, იმიტომ რომ რეპრესიული სახელმწიფო მარტივადებმის სოციალური უფლებების პოლიტიკის გამტარ სახელმწიფოს, როგორიც იყო საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირის როგორც პრობლემას რას უშვები? ეგ ძალიან კარგი კითხვა და დანართული კითხვა. სერიოზული ბომბი შემოაგდო. ხო. ანუ სოციალური უსაფრთხოება აუცილებლობით არ გულისხმობს სოციალური უსაფრთხოება, სოციალური კეთილდღეობა რაღაცა დონის აუცილებლობით არ გულისხმობს რეპრესიული სისტემის არარსებობას, ხო? ამაზე ესეთ პირები პასუხი არ მაქვს, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ხა ვისაც ვიკამათები, ხო? იმათი მტკიცება. ანუ ცირე სახელმწიფო არის მოკლედ მათი იდეოლოგიური კონსტრუქცია, ხო? და ჩემი კამათი ჩვენ, ანუ ჩვენი პოზიცია უნდა იყოს რა? რაც უფრო მცირეა, მით უფრო ნაკლებად რეპრესიულია. ცირე სახელმწიფო ეკონომიკაში ერთ სიტყვით ნიშნავს ძლიერ სახელმწიფოს, რეპრესიულს, მზარდ რეპრესიულ სახელმწიფოს, რომელიც იცავს ამ საზღვარს, ამ თავისუფალი, თუ ასე ვთქვა, თავისუფალი ბაზრის, ხო? ერთი სიტყვით თქვი, რომ ეს იზოლირება ხდება, მეორე სიტყვით დისციპლინირება მათთვის გარეთ არის დარჩენილი სხვადასხვა რაღაც პოლიციური ინსტრუმენტებით, იქნება ნარკოპოლიტიკა და დაშინება და სხვადასხვა ინსტრუმენტებით, მათი დისციპლინა და კონტროლი და მესამე არის ლეგიტიმაციის მომენტი, აუცილებელი, იმიტომ რომ ლეგიტიმაციას კარგავს ესეთი ძლიერი, ესეთი რა ქვია, ცირე სახელმწიფო ეკონომიკაში, რომელიც ხო რაღაც ეკონომიკური ესე ვთქვათ, სიდუხჭირე თუ უთანასწორობა იწევს სახელმწიფოს ლეგიტიმაციის დაკარგვას, სახელმწიფო თავს იმტკიცებს და იმკვიდრებს სწორედ ამ რაღაცა ძლიერი ხელით და მიშამაგარია, მაგარია იდეოლოგიით, ხო? ჩვენ რაღაცა პურს ვერ გაძლევთ, მაგრამ რაღაცა თეატრს ვდგამთ რაღაცა რეპრესიული ქმედებების, ჩვენ ვართ რაღაცა იმკვიდრებს თავს როგორც სუვერენულ სახელმწიფოს, ძლიერ სახელმწიფოს, სახელმწიფო, ხო? თუმცა მაგას შეედავებოდა თქვათ მიშას პერიოდის მომხრე ადამიანი იტყოდა, რომ პურს როგორ არ გაძლევთ, ნახე რამდენად უფრო მეტი ადამიანი ჭამს პურს დღეს ქვეყანაში ვიდრე მანამდე. მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს ეს მონაცემები, რეალურად სიხარების მაჩვენებელი არ შეცვლილა, ხო? ჩვენ გვაქვს საერთოდ ეს რაღაცა ანეკდოტური სიტუაცია იყო, 2004 წელს იყო, ეს პატრულის გამოცდა იყო და სააკაშვილი დაესწრო ამ გამოცდას და თვითონ ჩაიბარა ეს ინტერვიუ, ხო, კანდიდატის და კანდიდატს ეკითხება რა სიზამ თუ გადააწყდები სიტუაციაზე, როცა მშიერი ადამიანი იპარავს პურს. ხო, და პატრული პასუხობს, რომ ნუ ხანდახან თავისთავად ამ კითხვას პასუხთან ვერ პრობლემა არ მაქვს, ხანდახან მორალი და სამართალი ერთმა ეცდება, მე ვარ სამართლის დამცველი, მე უნდა აღვასრულოს და მოკლედ ეს დიდი ამბავი ატყდა, რაღაც სააკაშვილის ანგახარებული იყო, ტელევიზიების გახარებული, ყველა გახარებული იყო, რომ ესეთ კარგი პასუხი გაეცა ამ კითხვას, მაგრამ შეიძლება იმასაც დაკავშირებდი რა უნდა ვქნა და კითხვა გამიშთა მეშთან რაღაც ახალგაზრდა პატარა ვიყავი და ვერ ხვდებოდი, კარგი სწორი იყო ეს პასუხი თუ არ იყო სწორი, აი ამაზე მინდოდა კითხვა და საბოლოოში მივიღეთ რაღაც 9 წელს შემდგომ, რომ სიხარის გაჩვენება არ შეცვლილა და ყველა და მეხუთე ადგილზე გავედით ერთ სულ მოსახლეზე პატრიმერების რაოდენობით. ანუ ძალიან მარტივად რო გადავობოთ ეს სამე მოვლენა, ყველა ვინც პური მოიპარა თუ ამ ნულოვანი ტოლერანტობის პირობებში უბრალოდ დაბრალდა თუ სისტემამ გადაყლაპა, ყველა აღმოჩნდა ციხეში, ხო? ან მეც უბრალოდ ჩავამატებდი აქ, რომ ელიტარული ფენის წარმოშობა, რაზეც რეალურად საუბრობს ეს ხალხი, როდესაც განვითარებაზე საუბრობს, არ ნიშნავს ქვეყნის განვითარებას. არა და არგუმენტია სწორედ ის, რომ ელიტარული ფენის, რაც რეგანომიკის არსია, ხო, რომ ელიტარული ფენის წარმოქმნა მერე უზრუნველყოფს სრულიად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, რაც უკვე მერამდენე ჯერ დოლათი შეიქმნა, მაგრამ სიღარიბე დაჩაიკეთა. პირდაპირ გადმოამღერეს, მაგრამ ძალიან მოწადინებული ესეთი კარგი სტუდენტები იყვნენ მონდომების თვალსაზრისით, მაგრამ მგონია რომ მაინც მგონია კიდე თავისთავად უნიჭოდ გადმოიღეს, იმიტომ რომ ეს ვერ იყო ლეგიტიმურობის თვალსაზრისით, ძალიან მალე დაკარგეს ლეგიტიმურობა, ხო? ანუ პირდაპირ გადმოამღერეს ჩიკაგოს ბიჭებიც და ნიუ-იორკის ბიჭებიც, ხო? და რაღაც ქართული კონტექსტი, მათ შორის ის, რომ ძირითადად ლეგიტიმაციის წყარო დასავლეთში ამ რეპრესიული ნაწილისაც გითხარეს, ლეგიტიმას ძლიერი რეპრესიული სახელმწიფო, რომელიც სამართლის და წესრიგის სახელმწიფოა, ხო?
law and order is სახელმწიფო, ხო? Რომელიც ამ კრიმინალებს ძვის, შეიძლება პურსალა ძვის, მაგრამ რაღაცას აკეთებს, ამის ლეგიტიმაციას იღებს სახელმწიფო ძირითადად საშუალო კლასიდან, რომელიც შეშინებული თუ დაუცველად გრძნობს თავს და რაღაცა იქ გამოკითხვა იყო 82% მაგალითად საფრანგეთის დღეს, თulis რომ ეშინია და სერიოზულ შიში აქვს იმის რომ დაკარგავს სახლს, ხო? მაგალითად ეს მომენტი ძალიან ანუ და ამისგან იღებს ანუ სახელმწიფო ამაზე თამაშობს, რომ შემდეგ უკვე რაღაცა იმ ტერს რომელსაც ბრალდება რაღაცა სოციალურ ჯგუფს იმიგრანტებს თუ რაღაცა ეთნიკურ თუ სექსუალურ უმცირესობებს ბრალდება რაღაცა ტიპის ასე თქვა კულტურული თუ რა ტრადიციული რაღაცა რღვევა საზოგადოებაში ამ ასე ჯგუფებთან და ჯგუფებთან ბრძოლაში ასე თქვა იმკვიდრებს თავს მე შეიძლება საქართველოში ამ მეფიქრო ესეთი რაღაცა ლეგიტიმაცია ეს ხო არ არსებობდა ხო ამიტომ იგივე საშუალო კლასის არ არსებობიცა ყველაზე გადატყდა ეს სიტყვა რეპრესიული აპარატი გარდა ამისა ეს შენგან მახსოვს ეს კარგი დაკვირვება რომ ეს ნიუ-იორკის შემთხვევა იყო რაღაც ქალაქზე ხო და ქალაქიდან განდევნა იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ხო ვიღაცები გაყარეს ქალაქიდან და ამის გადმოტანა ქვეყანაზე იყო ფაქტობრივად შეუძლებელი ან შესაძლებელი ძალიან კაცრი რეპრესიული ზომებით გარდა ამისა ესევე ეს ნეოლიბერალური ეს პოლიტიკა ხო ეს რაღაცა თანასწორობა და ეს რაღაცა არაფორმალური სივრცების ამობქოლვა ხო იწევს რაღაცა იმ ურტყამს განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში იგრძნობა რაღაც მასკულინურ იდენტობას ხო მათ არაფული შემომტანი კაცი და ასე შემდეგ რომელსაც თვითრეალიზების საშუალება არ აქვს მათ შორის აღარ არის ქუჩა ხო რაღაცა ამოქოლილია ასე თქვა მისთვის ეს სივრცეც და რაღაცა ეფარება ეკლესიას ამ შემთხვევაში და საინტერესოა ის რომ პოულობს დამნაშავეებს სხვაგან არა სახელმწიფოში და რაღაც შემოვლითი გზით მაინც ურტყამს სახელმწიფოს ან სახელმწიფოს ხვდება ეს აგრესია რომელიც მიმართულია რაღაცა სექსუალური უცხოელების უცხოელების თუ ხო სხვადასხვა ჯგუფების მიმართ და რატომღაც ბრალდება ეს მონე შემთხვევით რომ ბრალდება სააკაშვილ სპონსორობა ამ ყველა ჯგუფის რა და რაღაცა გაიგივება ხდება სააკაშვილთან როგორც სააკაშვილი როგორც ყველანაირი ჭყალებში აღვირახსნილობის თუ ამორალობის და გადაგვარების რაც გონია ასევე რაღაცა მათი ძალიან მოაქვს თავი პიარით, მაგრამ გონია რომ მათი პიარის თუ იდეოლოგიური რაღაც შეფუთვის მინუსი იყო. ანუ ძალიან ბევრი სხვა მიმართულება, რატომაც არ ვერ გადმოიტანა. და ამიტომ ეს რო არ იყოს უბრალოდ რაღაც სააკაშვილის კრიტიკა, ხო დღეს მინდა ორი სიტყვით თქვა, რომ დღეს არ არის არ გვეგონოს ეს რაღაც ისტორიის აღწერა, ხო დღეს იგივე დინამიკა გრძელდება. ეს ხო როგორც დასრულებული ეტაპის აღწერა. არა, ხო, დასრულებული, იგივე დინამიკა გრძელდება ეკონომიკური თვალსაზრისით, ხო, როგორც ხედავთ, 94-ე მუხლი, რომელიც ამ შემთხვევაში ძოლის ველია, ამ მუხლით, ანუ ყარდება იგივე ეკონომიკური პოლიტიკა დიდწილად, მაგრამ სახელმწიფო მოსულია ამ იმპირობით, რომ არ იქნება ისეთი რეპრესიული. ამ დროს რაც ვილაპარაკეთ, ეს არის, რომ რეპრესიული ნაწილი სახელმწიფოსი არის რაღაც სტრუქტურული აუცილებლობა იმ ეკონომიკური პოლიტიკის. შესაბამისად სახელმწიფო ასე გაჭედილია. ხო ამ ეტაპზე მაგრამ აუცილებლად დაუდგება ადრე თუ გინდა უკვე უდგას ხო ლეგიტიმაციის პრობლემა სწორედ იმ მიმართულებაზე რომ სახელმწიფო ვერ არის ესეთი მაგრამ მიშა მაგარი მაინც იყო რაღაცა პული არ იყო მაგრამ მაგარი მაინც რაღაცას აკეთებდა ხო რაღაცა ხო ეს მომენტი დღეს ესეც არ არის და ადრე თუ გინდა ეს აუცილებლად დადგება თუ არ შევცვლით თუ არ შეიცვლება რაღაცა ფუნდამენტურად ეკონომიკური სოციალური უფლებების მიმართ სოციალური ხო სოციალური უფლებები სოციალური უფლებების დაკავშირებულია სწორედ ინდივიდუალურ უფლებებთან არ ამხაროთ ეს არსებობს ეს გაეროს რაც იურდიულ აზროვნებაში ეს იდეა რომ რაღაც განუყოფელია და მათ შორის რაღაც სამართლებრივად ანუ დაკავშირებულია ეს ორი უფლება არა მხოლოდ იმ გაგებით რომ აი არასრულყოფილია ინდივიდუალური უფლება სოციალური უფლების გარეშე ხო არამედ აი უფრო რაღაცა რეგრესული თვალსაზრისით რომ სოციალური უფლების არარსებობა და ეს რაღაცა უგულებელ ყოფა პირდაპირ იწვევს ინდივიდუალურ უფლებებზე ასე ვთქვათ დარტყმას, ხო? ვიღაცა მოგიკაკუნებს, ასე თუ გვიან, იმიტომ იზრდება ეს რეპრესიული საჭიროება და ეს დასავლეთში ხედავ ზუსტად აი ამ რაღაცა ყველა რაზეც დგას თითქოს ეს დასავლური ესე ცივილიზაცია, ხო? რაზეც ამაყობენაც პირადი ცხოვრების ხელშეუხებელ და ასე შემდეგ, მას ექნება სწორედ ეს პრობლემა, რა სნოუდენი. სოციალური უფლებების არარსებობის შემთხვევაში. შვენიერი აზრია, დროის გამო სამწუხაროდ ამაზე კიდე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ დროის გამო უნდა შევწყვიტოთ და რა ვიცი, სოციალური უფლება როგორც გარკვეული მთავარი გასაღები. მე თანახმა ვარ ამ იდეაზე და მოდი ამაზე დავასრულოთ დღეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.